ორი იქნება 2022 წელი. ჩინური ჰოროსკოპის მიხედვით ყოველ წელს თავის მფარველი ყავს. 2022 წელს წყლის შავი ვეფხვის წელი მოდის. ის კეთილშობილი და სამართლიანია, მაგრამ ამავე დროს ფიცხი ნიშანიცაა. წყლის სტიქი ამ წელს შემოქმედებითი საქმიანობისთვის ხელსაყრელ პირობებს ქმნის. ასტროლოგები ამბობენ, რომ 2022 წელი მშვიდი და გაწონასწორებული წელი იქნება. ჩინური კალენდრის მიხედვით ვეფხვის წელი არა 1 იანვარს, არამედ 1 თებერვალს შემოვიდა, 2023 წლის 1 იანვრამდე გაგრძელდება. ორი თავარი სიმბოლო იქნება: ხე, რომელიც დაგეხმარებათ სტაბილურად ყოფნაში, და წყალი, რომელიც შემოქმედებითი განვითარების საშუალებას მოგცემს. ვეფხვი ადამიანებში მიზანდასახულობასა და ოპტიმიზმს გააღვიძებს და იძულებს იბრძოლონ საკუთარი მიზნებისა თუ ოცნებებისთვის. ეს წელი მშვიდი და გაწონასწორებული ხარისგან განსხვავებული იქნება. რევოლუციონერი ვეფხვი ძალიან ბევრ ცვლილებას და თავგადასავალს მოიტანს. თავად წელი კი ინოვაციური და აქტიური იქნება. ხელისუფლებაში მოვლენ ადამიანები, რომლებიც მთლიანად შეცვლიან დადგენილ წესებს და ახალ დადგენილებებს შეიმუშავებენ. შეიძლება ითქვას, რომ ვეფხვი მფარველობს არა მათ, ისეც სიყვარული შეუძლია, არამედ მათ, ვინც მზადაა ცხოვრებაში სასურველ სიმაღლეებს მიაღწიოს. ვეფხვი ერთგულ ნიშნად ითვლება, ამიტომ ოჯახებში სიმშვიდე დაისადგურებს. სიმყუდროვე, ურთიერთგაგება, სიყვარული და სიმშვიდე, ეს ისაა, რასაც 2022 წლიდან უნდა ელოდოთ.